დადარე, დავიწყეთ იმ მიზნით, რომ შეგვექმნა ეკომეგობრული და ხარისხიანი სათამაშოები, რომლებიც ბუნებასთან, ბავშვობასთან და ადამიანურ ურთიერთობებთან იქნებოდა ახლოს. მეორე მნიშვნელოვანი მოტივაცია იყო ადამიანებისთვის სამუშაო ადგილების შექმნა, განსაკუთრებულად იმ ადამიანებისთვის, ვისაც ცხოვრების გზაზე მეტი სირთულე შეხვდა. დადაში სხვადასხვა ისტორიის მქონე ადამიანები მუშაობთ ერთად, მათ შორის ვართ ომების შედეგად დევნილი ადამიანები და განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები. ეს არის ძლიერი გუნდი, სადაც ყველა ადამიანს აქვს თავის საქმე, პასუხისმგებლობა და მნიშვნელოვანი საქმის კეთების შესაძლებლობა. დღეს დადარი ჩემთვის უბრალოდ საქმე არ არის. ეს არის ყოველდღიური პასუხისმგებლობა, სიამაყე და მოტივაცია. ჩვენთვის ეკომეგობრული სათამაშო ნიშნავს ზრუნვას როგორც გარემოზე, ისე ადამიანზე. ყველა ჩვენი სათამაშო მზადდება მაღალი ხარისხის ხისგან, უსაფრთხო და სერტიფიცირებული საღებავებით. ჩვენი სათამაშოები ბავშვებისთვის არ არის მხოლოდ დროის სასიამოვნოდ გასაყვანი გასართობი, არამედ ბავშვის წარმოსახვას, კოგნიტურ და მოტორულ განვითარებას უწყობს ხელს, რომელიც ეხმარება ბავშვებს შეისწავლონ ბუნება, ცხოველთა და ფრინველთა სამყარო, ფორმები, ფერები და სამყაროს აღქმა. ჩვენს მიერ დამზადებული სათამაშოები უკვე ევროპის ბევრ ქვეყანაში წარმატებით იყიდება. გვყავს B2B პარტნიორები გერმანიაში, მოლაპარაკებები გვაქვს დიდ ბრიტანეთში და უნგრეთში წარმატებულ კომპანიებთან. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შევძელით საქართველოში გვეწარმოებინა პროდუქცია, რომელიც სრულად აკმაყოფილებს ევროპის ბაზრის სათამაშოების სტანდარტებს. ამ ეტაპზე გვაქვს ორი საწარმო თბილისსა და ზუგდიდში. ვმუშაობთ ორი ძირითადი მიმართულებით. ერთი მხრივ ვაწარმოებთ პროდუქციას, რომელიც დადარის ბრენდის ქვეშ იყიდება, ხოლო მეორე მხრივ გვყავს B2B პარტნიორები და ჩვენს მიერ წარმოებულ სათამაშოებს შევხვდებით ისეთ ცნობილ და საერთაშორისო ბრენდების ასორტიმენტში, როგორებიც არიან Haba Pro და Holzwald. ჩვენ გვეგმავთ უფრო მრავალფეროვან ასორტიმენტს, ახალი პროდუქციის განვითარებას და კიდევ უფრო ძლიერად გასვლას საერთაშორისო ბაზარზე. ევროკავშირისა და აქციოს მხარდაჭერა ჩვენთვის პრაქტიკულად ახალი კარი იყო. გაგვაძლიერა, მნიშვნელოვნად გაგვიზარდა წარმადობის შესაძლებლობები და საექსპორტო პოტენციალი. მოგვეცა შესაძლებლობა უფრო აქტიურად და პრაქტიკულად გვეზრუნა ორგანიზაციის განვითარებაზე და სოციალური მისიის გაძლიერებაზე. განახლდა საწარმოო დანადგარები, შეიქმნა ახალი კოლექციები და 2025 წელს გავხსენით დადარის პირველი ბრენდული კუთხე. ასევე ეტაპობრივად გეგმავთ გუნდის გაზრდას, დამატებით 20-ზე მეტი სხვადასხვა საჭიროების მქონე ადამიანის პროფესიულ გადამზადებას და დასაქმებას. როცა ხედავ, როგორ იზრდება საქმე, როგორ ჩნდება ახალი სამუშაო ადგილები, როგორ ახერხებენ ადამიანები ახალი პროფესიის შეძენას და საყვარელი საქმის კეთებას, როგორ აბედნიერებთ პატარებს ჩვენი შექმნილი ნამუშევრები, ეს გვაძლევს დიდ სტიმულს და სურვილს, რომ კიდევ უფრო წინ წავიწიოთ და გავძლიერდეთ. სოციალური მეწარმეობა იმაზე მეტია, ვიდრე ბიზნესი. ეს არის ადამიანებზე ზრუნვა, გარემოზე პასუხისმგებლობა და ქვეყნის განვითარებაში საკუთარი წვლილის შეტანა.